ელდარ შენგელაიას ფილმი შერეკილები რეზო გაბრიაძის სცენარით ქრისტეფორე გალობლიშვილი გარიყულადან და ერთაოს ბრეგვაძე ზუყნურიდან ციხეში რომ ხვდებიან ერთად არიან თუ არის თუ არა ეს ორი პერსონაჟი რაღაცა დიდი იდეის გარშემო შეკრებილი ადამიანების ერთობლიობა ხო ორივეს ქალი შეუყვარდა ეს ერთაოზი რო ეუბნება ქალი შემიყვარდა ნამეტნავად და ეს ვიძია ბაბუას პერსონაჟი ჰაი რომ მეც ქალი შემიყვარდა შენც ნამეტნავად მეც თამუნია რო შეუყვარდება რომელსაც თავისი სიცოცხლე მდინარის ტალღებს გაატანა და ამით ზეშთაგონებულმა ვიძია ბაბუამ გადაწყვიტა რომ აეგო ცათმფრენი რათა მათ სულებს ცაში ერთად ეფრინათ გარემო არის თუ არა მნიშვნელოვანი ასეთი ადამიანებისთვის გაგახსენებთ მომენტს როდესაც გაქცევა რო უნდა და ეს ბიძია ბაბუა ქრისტეფორემ გალობლიშვილის პერსონაჟი ეუნება რომ სად ნახავ გარეთ ესეთ ყუდრო გარემოს სამუშაოდ თან ხო იცი დაიწყება დროსტარება кейფი არ იცი ქართველების ამბავი ზედ გადაყვებია ანუ აქ რო რაღაცა შევქმნითო იმას გარეთ ვერ შევქმნითო და ბოლოს შედეგებს აღწევენ ისეც რომ ჩვენ ვა გვიკვირს და ესენი გიჟები არიანო ფილმი მთავრდება იმით, რომ ცათმფრენს ააშენებენ და გაფრინდებიან. ხო? ხომ გითხარი, გაფრინდებიანო, შეგალსტუკიანო შენ.